პოლიციელის მკვლელობაში ბრალდებული შალვა აბულაძე დაკავებულია ოპერატიული სამძებრო სამუშაოების შედეგად მკვლელი ბორჯომში სოფელ ალდაგანში მიტოვებულ შენობაში აიყვანეს. სამართალ დამცველების ინფორმაციით დაკავების ადგილიდან ორი პისტოლეტი და ხელყუმბარა ამოიღეს. იგი ამჟამად ორთაჭალაშია გადაყვანილი. დაკავებულს ბრალი თბილისის პროკურატურამ ჯერ კიდევ გუშინ დაუსწრებლად წაუყენა. გამოძიებით დადგინდა, რომ 2014 წლის 4 აპრილს შალვა აბულაძემ ისანი სამგორის სამმართველოს თანამშრომლების წინააღმდეგ ცეცხლი მაშინ გახსნა, როდესაც მას გადამოწმების მიზნით გაჩერებისაკენ მოუწოდეს. სროლის შედეგად ბექა მარგიშვილი გარდაიცვალა, ხოლო ვალერიან გრძელიშვილი მძიმე მდგომარეობით საავადმყოფოში იმყოფება. 38 წლის შალვა აბულაძე იანვარში ასევე ორი პოლიციელის მკვლელობის მცდელობისთვის იძებნებოდა. არის რამდენჯერმე ნასამართლები მკვლელობის მცდელობისა და ყაჩაღობისთვის. მხოლოდ მიმდინარე წლის 4 აპრილს ჩადენილი დანაშაულისთვის სასჯელი 16-დან 20 წლამდე ან უვადოდ თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. მიღებული ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე დღეს დილით გამთენიისას ზებნილი შალვა აბულაძის დაკავების მიზნით ბორჯომის რაიონ სოფელ არდაგანში ჩატარდა სპეცოპერაცია. სპეცოპერაციის შედეგად შესაძლოა სპეციალური და საგანგებო ღონისძიების ცენტრის სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის თანამშრომლებმა ზებნილი შალვა აბულაძე დააკავეს. სამართალ დამცველებმა სახლიდან, სადაც შალვა აბულაძე იმალებოდა, ორი პისტოლეტი და ერთი ხელყუმბარა მოიღეს. დაკავებულის გადმოყვანა თბილისში ვერტფრენით განხორციელდა. შალვა აბულაძეს ზებნის ოპერაციაში მთელი საქართველოს მასშტაბით ჩართული იყო შესაძლოა სხვადასხვა ქვედანაყოფები. ზებნა დაკავებას ღონისძიებაში ასევე ჩართული იყო შესაძლოა სასაზღვრო პოლიციის ვერტფრენი. ბრალდება 16-დან 20-მდე თავისუფლების აღკვეთას ან უვადო პატიმრობას ითვალისწინებს.